Patron genel mayor. Ya da şeyim adı görür. Sen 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 adı Esas buraya bu. Atıp sen ulus bu buraya bu. Bugün salmedi. Sana bir odatçıs protis modernizasyon. Da ukiyartoba atosta. İşkoli projekti işe dönüyor. Შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დღეა. ულოცავ მთელ პირად შემადგენლობას ამ ღირსშესანიშნავ თარიღს. სანაპირო დაცვა დიდ როლს ასრულებს როგორც ქვეყნის საზღვაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში, ასევე საერთაშორისო საზღვაო ღონისძიებებში. აღსანიშნავია, რომ სანაპირო დაცვის კანონახსრულების ტაქტიკურმა ჯგუფებმა წარმატებით გაიარეს ნატოს შეფასების 4-წლიანი პროგრამა. Ris შედეგადაც ალიანსმა საქართველოს საზღვაო უსაფრთხოების ოპერაციის ზღვის მცველი ოპერაციული პარტნიორის სტატუსი მიანიჭა. საქართველოს სანაპირო დაცვის დღეა. ამაყივან რომ საქართველოს სანაპირო დაცვის წარმომადგენელი ვარ. Მინდა საქართველოს სანაპირო დაცვის თითოეულ წარმომადგენელს მიულოცო სანაპირო დაცვის დღე. Ვუსურვო სანაპირო დაცვის მისიების წარმატებით და პირნათლად შესრულება.